ჩარირამა ის ფილმია, რომლიდანაც სიმღერები მაყურებელმა კარგად იცის და იმაშიც დარწმუნებულია, რომ მათ ფილმის მთავარი გმირი მსახიობი გოგი ქავთარაძე ასრულებს. სინამდვილეში ფილმი მუსიკალურად კომპოზიტორ გომარ სიხარულიძის მიერ არის გაფორმებული და ცნობილ სიმღერებსაც სწორედ იგი ასრულებს. თუმცა დღემდე მაყურებლისთვის მაინც რთულად დასაჯერებელია, რომ ეს ხმა გოგი ქავთარაძეს არ ეკუთვნის. ფოლკლორისტი, მომღერალი, კომპოზიტორი, ცნობილი მოკრიმანჭულე, გოგონათა ანსამბლ ქალგულოს ხელმძღვანელი და ბოლოს პედაგოგი გომარ სიხარულიძე მუსიკალურ ოჯახში დაიბადა. დედა და მამა პროფესიონალი მომღერლები და ხალხური ინსტრუმენტების შესანიშნავი მცოდნეები იყვნენ. ოჯახში მღეროდა ყველა, მათ შორის ბებია და ბაბუაც. მათი მომდევნო თაობები მღერიან დღესაც. გომარ სიხარულიძის ძმა სახელმწიფო კამერული ორკესტრის ალტების ჯგუფის კონცერტმაისტერია. ერთადერთი, ვინც ოჯახური ტრადიცია არ გააგრძელა, კომპოზიტორისა და მომღერლის რეჟისორის შვილი გიორგი სიხარულიძეა. ტრადიციული მუსიკოსების ოჯახში დავიბადე და უფრო მეტიც შეიძლება ესე იგი ეს არის ეს გვარია თვითონ ტრადიციული მომღერალთა გვარი არის. არის ტრადიციული თქვა მომღერალი ოჯახები რაღაც ესეთ, მაგრამ ეს არის გვარი, გურიაში თითქმის არ არსებობს სიხარულიძე რომ არ მღეროდეს. ესე იგი ტრადიციული გვარია და ჩვენი ოჯახი ქუთაისში იყო დასახლებული და იმ ოჯახში დავიბადე. ის თვითყოფადი კაცია, რომელიც ისეთ ოჯახში გაიზარდა, როგორც დედა მარიამი იყო და ძია გიორგი, ეს ქართული სიმღერების უბადლო შემსრულებელი მის ძმას ვიტალისთან ერთად და გიორგისთან, რომელიც ჩემი ნათლულია, მე მეჯვარე ვარ მისი, ესე აი, ასეთი მჭიდრო ურთიერთობა გვაქვს. და პლუს კიდე ეს არის შემოქმედება. სიმღერით ცხოვრობდით, სიმღერაში დავიბადე და სიმღერით გავიზარდე. აბსოლუტურად, თუ კი რაიმე გამახსენდება და სულ სტუმრობდნენ ამ დარგის წარმომადგენლების სახლში. აი მომღერლები. გომარ სიხარულიძეს ის შემთხვევაც კარგად ახსოვს, როდესაც სიმღერას მის ოჯახში ყველაფერთან ერთად თერაპიის ფუნქციაც კი ჰქონდა. აი ესეთი ბატონები რო დაუგზავნება ბავშვებს. ცოტა ასაკში ვიყავი, მახსოვს, მე 5 წლის ვიყავი, როდესაც ბატონები, წითელა ბატონები დამიგზავნა. აი უნდა გენახათ რა ხდებოდა ჩვენთან სახლში მაშინ. იგი ჯერ ერთი მეორე დღე იყო უკვე თუ მესამე დღე რომ აი ამდენი მოვუხედ ბატონებს. აი ეს გურული ვარიანტი, იმერული ვარიანტი, იაპატონები, მეგრული ვარიანტი, რომ აჟღერდა 1 2 3 1 2 3 4 ჯერ 5 ჯერ 6 ჯერ 7 ჯერ და გავიდა ბატონები, წაბრძანდა. როგორც არის სიმღერაში, გაუხარდათ ბატონებსა და უცებ ეს მახსოვს მე, რომ თანდათან როგორ გაქრა და იმ საღამოს მამა მოვიდა ნასვამი. გახარებული რომ ეს მოვიდა ნასვამი, გაბრაზდა ბატონები და ორჯერ უფრო გამომაყარა. ესე იგი აი მაშინ გენახათ სიმღერა და მაშინ გენახათ ესე იგი მობოდიშება და მოუოხეთ და კიდე 2 დღე კიდე აი ესენი ყველაფერი მახსოვს. სწორედ მამა იყო ოჯახში გომარ სიხარულიძისა და მისი ძმის სიმღერის პირველი მასწავლებელი. საოჯახო რეპერტუარი მაშინ რთული ქართული ხალხური სიმღერებისგან შედგებოდა, რომელთა ათვისება მომავალ კომპოზიტორს ბავშვობაში ნამდვილად არ გასჭირვებია. აი მახსოვრობა რომ მაქვს, მე რომ მახსოვს რაღაცა და ხმაც რო ჩამოყალიბდა უკვე, მე სულ დაკავებული ვიყავით რომ გვასწავლდა სიმღერებს. გვასწავლდა რაც გვესმოდა ჩვენ ხშირად თქვა ქუთაისში თქვა ეს იყო იმერული, გურული და მეგრული კილოკავი, ამას უფრო ისე ნაკლებად, იმიტომ რომ ეს გვესმოდა და ამას ისეც ვიცისებით.
არ დამავიწყდება ძალიან ყმაწვილები ვიყავით ჩაკრულო რო ვისწავლეთ ჩვენ იმიტომ რომ ახლა ქართული სიმღერები იმ ხარის იმ კუთხისთვის რასაც დასავლეთ საქართველოს ქვია ცოტა და დაგვაწყებინა პირველი სიმღერა ურთულესი ჩვენ ვისწავლეთ ჩაკრულო რომელმა წარსულმა შვა ასე ვთქვათ ან ესეთი ხმა როგორც გომარსა აქვს ან ესეთი ასე ვთქვათ მუსიკალობა ესეთი სიღრმე ესეთი გაგება ფოლკლორის ასე ვთქვათ რომელმა წარსულმა შვა ეს ჩანს აწმოში და უნდა გითხრათ რომ მისი ასე ვთქვათ შვილიც გიორგი ძალიან მუსიკალური კაცია და უწოდ რეჟისორია შესანიშნავი რეჟისორია მე ამაზე ვთქვა რომ რატო არ რეჟისორი მეთქი მაგრამ თქო რომ გაყოლოდა ამ მუსიკალურ მხარეს ისიც ასე ვთქვათ სერიოზულ ადგილს დაიჭერდა ქართულ მუსიკალურ ცხოვრებაში ხო და ჩვენ გვქონდა ასეთ სპექტაკლი სამკროშიანი ოპერა ადრე ცხოვრებულმა ტანია ხვინდერმა დადგა რეჟისორმა და გიორგი სულ პატარა იყო და იქ მღეროდა ამ სპექტაკლში და ძალიან გადაწყვეტა იყო რომ მექიდან ასწორეთ ეს პატარა მათხოვარი ბიჭი მღეროდა ასეთი ჩანაფიქრი იყო და ჩვენ ყველას გვეგონა რომ ასე ვთქვათ ეს გაყვებოდა ვოკალს მაგრამ თეატრი აირჩია ესეც კარგი იქნება ასე რომ ეს ტრადიცია ასე თუ ისე გრძელდება მისი ძმა შესანიშნავი მუსიკოსია ვიტალი ალტისტი რომელიც უკრავს კამერულ ორკესტრში რომელიც დღეს მუშაობს გერმანიაში ინგოლშტადტში მე მქონდა და გომარის ბედნიერება 5-20 წლის წინ ჩავსულიყავით მათ დაავსებიდან 35 წლის წავზე და უნდა გითხრათ რომ მიუნხენში ეს არის ევროპის თვითი მუსიკალური ცენტრი და ინგოლშტადტში სადაც ეგენი ცხოვრობენ შესანიშნავი კონცერტი ჩატარდა კონსერვატორიაში მიუნხენში და ქართულ მუსიკას დიდი აღიარება ჰქონდა მამისგან მემკვიდრეობად არა მხოლოდ ფოლკლორის სიყვარული და გამორჩეული ხმა, არამედ ის უნიკალური ქართული ინსტრუმენტებიც მიიღო, რომლებიც გომარ სიხარულიძის სახლში დღემდე ინახება. ეხლა აი აქ არის ინსტრუმენტები, რომელსაც ჩვენი ოჯახი, ბაბუადან მოყოლებული, მამა, შემდეგ მეც თუ და ჩემი ძმაც რამდენადაც ჩვენ შევძლებთ ამას თითქმის 100 წელია მეტი 100 წელია თითქმის რომ აგროვდება ჩვენს ოჯახში მაგრამ არის ინსტრუმენტები რომლებიც 100 წელია კი ვთქვა და 70 წელი მაინც არ ვაგროვებთ მაგრამ არის ინსტრუმენტები რომლებიც მოითვლიან 150 წელს თვითონ აი ჭუნირი ეს არის სვანური ჭურნირი, რომელიც და აგრესებოდ ჩანგი, რომელიც დიდმა პლატონ დადვანმა მესტიიდან მამას გამოუგზავნა საჩუქრად და პლატონმა შემოუთვალა მაშინ, ეს არის ბაბუაჩემის ნაკონი ჭურნირი და ის მამაჩემის გათლილი ჩანგია. წარმოიდგინეთ, აი ასეთი აქ არის ეხლა თვითონ ბატონ სანდროს არო ჩუქებია მამასთვის, მაგრამ ეს ფანდური დამზადებულია 27 წელში და ნაკონია სანდრო კაფსაძის. აი ეს ფანდური. აქ არის ჩონგური, რომელიც გურული ჩონგური აეწერია, აგერ ბატონმა არტემმა აჩუქა დედაჩემს. აფხაზური, არა ეს არის კიდე, ეს არის ჭიბონი. ეს არის ჭიბონი აჭარული, ჩასაბერი ინსტრუმენტი. ცნობილი მეჭიბონის რესულ სურბანიძის ნაკონია, ესეც მამას აჩუქა და ესეც მინიმუმ ერთის
საუკუნის თუ არა 70 წლის 80 წლის არის. აქ არის ტვირები, აქ არის აფხაზური ინსტრუმენტები, ეს აფხიარცა. ეგერ არის კიდე ერთი აფხაზური ინსტრუმენტი. აი ეს ორივე ეს აქ არის აფხაზური უენოს სალამური, ამოტანის დროს გადვითხდა. უენოს აი ეგერ ამის ის არის. აფხაზური შეიძლება აფხაზეთშიც ვერ ნახოს კაცმა. ეს და ერთი ჩონგურია კიდე აქ ქალბატონა ბაბილინა მარღანია მაჩუქა მამას ის ცნობილი სოხმენ მეჩონგურე კაი ქალი იყო მეჩონგურე მომღერალი ისეთი ქალი იყო ეს ის ნაჩუქარია აქ იგი ხო ვერ ნახავ თითქმის ვერსად აი ასეთ ჭუნირებს ეს არის იმერულ ლეჩხუმური ხანდახან გურიაში წხვდებოდა წარე კვაღზე გაკეთებული ჭუნირებია. ამას აი ესე იგი მე არსად არ მინახავს. აი მე ჩემ დათავად არსად წარე კვაღზე გაკეთებული ჭუნირი. ერთი აგერა, კიდე არის სადღაც აი ხო აგერ არის. ეს ჭუნირები ესეც ესე იგი მამამ საოცრად მიაგნებდა და მე რა ორი დიდი მეგობარი ყავდა. ერთი ზუგდიდში ცნობილი ინსტრუმენტების ოსტატი ბატონი კაპიტონ ცანავა. მე ჩემ დათავად უძახი რომ სტრადივარიუსი თუ არა გვარნერი ან ამატი მაინც იყო. ესე იგი რაც დრო გადის ბატონი კაპიტონი ცოცხალი აღარა იმის ინსტრუმენტები ის სკოლაც ფაქტიურად დაიკარგა მისი და აი ამის მსგავსი ჩონგურები მე იშვიათად რა აი ეს აი ბატონი კაპიტონის დამზადებული რაღაც საოცარი ხმის ჩონგურებია საოცარი ხმის ისეთი სვანარი მოპრობამ ახლა ესე აი ხმაკ რაღაცის რო სავსე აი სავსე ხმით არის და რაც მეტი დრო გადის უფრო და უფრო ისეთ ხმას იძენს ეს ინსტრუმენტები რომ აი ეს არის ბატონი კაპიტონის დამზადებული და მეორე მეგობარი ქუთაისში იყო ბატონი ალიოშა სირაძე მახსოვს ბატონი ალიოშა მოსავლე ახალგაზრდობის სასახლეში მოდელიერთა წრისხემდა მამას უახლოეს მეგობარი იყო და დააწყებინა ალიოშას ინსტრუმენტების შეასწავლა დამზადება და განსაკუთრებით სტვირი და დღესდღეობით სტვირი რაც კია შემორჩენილი ამ ბოლო დროს საქართველოში სულ ყველა ბატონი ალიოშას დამზადებულია აგერ გვიდევს მესე დამზადებული სტვირი ერთი აქ არის და ერთი ჩემი გიორგის აქ თავისი სახლში წაგებული ესე იგი ქართული ინსტრუმენტები აი ქართველი ტომების ინსტრუმენტები რაც კი არსებობს ყველაფერი არის თამოყრილი აქ გომარ სიხარულიძის მუსიკალური ისტორია ქუთაისის სამუსიკო სასწავლებლიდან იწყება, რომლის დასრულების შემდეგ მან თბილისში გადმოინაცვლა და კონსერვატორიაში საგუნდო სადირიჟორო ფაკულტეტზე ჩააბარა. მასთან ერთად ანზორ ერქომაიშვილი, ბადრი თოიძე და თემურ ქევხიშვილიც სწავლობდნენ. ამავე დროს ჩამოყალიბდა ცნობილი ანსამბლი გორდელაც. ანსამბლში გომარ სიხარულიძე და თემურ ქევხიშვილი პირველ-მეორე ხმებს წარმატებით ინაწილებდნენ. გორდელა 7 წევრისგან შედგებოდა, 7-ვე საგუნდო დირიჟორები იყვნენ. რა არის სიმღერა და სილაღე და გორდელაში გადათემური ვიყავით პირველ-მეორე ხმა და ეს იყო წლების განმავლობაში რომ უკეთეს პარტნიორს ოჯახის შემდეგ მე არ მყოლია და თუ კი ვინმესთან მომენატრება დღეს სიმღერა ეს არის თემური. იმიტომ რომ სახში ახლა მე შვილები, ძმა, მეგობრები ყველაფერი მაგრამ ის სხვა არის.
ის არ იყო მარტო ისე გართობით, არა, შემდეგ დავაფასეთ უკვე რომ გორდელადან წამოვედი, აი ეხლა ვფიქრობ, რა გაგვიკეთებია და სანამ დიმისულად რა მიგვიღწევია. მაგას აქ ტექსტი უნდა გიძმო. ხო და ამას ჩვენ ვაშაყირებდით. და რენიგრადში გეფიცები თუ ტყუო და მოვიდი, что такое უნდა გიძმო? თქვენ ჩამეწყოთ არა კაცო უნდა ხდიყო. ხლაბაც შაყირებ. პირველი კონცერტი 62 წელია. ბატონი არტემ ერქომაიშვილის საღამო იყო რუსთაველის თეატრის მცირე დარბაზში და პირველი ორი სიმღერა მიღერეთ იქ. აი ეს თვითონ გორდელა არის ნადური. გურული ნადურია, მოკლე ნადური, დილის ნადური ქვია გორდელა. გორდა მოკლე ხმალი იყო. აი მოკლე ხმალი იყო და იქედა ასე იგი ჩვენც ვასწრეთ რომ ეს გორდელა მეტო ქვია რომ მოკლე ხმალი მოქნეული ხმალი იყო და დილის ნადური და დავარქვით ანსამბლსაც გორდელა. ჩვენ ეკლესიის გალობლები არ ვიყავით, მაგრამ როგორც კი საჭირო იქნებოდა ვინმე დიდი სტუმარი იყო ჩამოსული, რაღაც მუსიკოსთან დიდი ჯგუფი ან სპეციალისტები და ჩვენ დიდი რეპერტუარი იყო საგალობლებებმა მქონდა და სვეტიცხოველში აქ ვერ ბედავდნენ მაინც. ან სიონში ან სადმე ხო ის ახლა პარტიული მუშაკები ისინი რაღაცა ჩვენ სტუდენტები კონკავშირლები და რაღაცები სვეტიცხოველში ან ჯვარზე. და დიდ ყურადღებას აქცევდა მას ყველაფერს მოკრძალებით რამხრივ უწმინდესი რომ ჩვენთვის და ჩვენი კარიერისთვის ხელი არ შეგვშლოდა მაშინ და იცოდა ისე მოზომილად აკეთებდა ამას ყველაფერს. გომარ ციხარულიძის თეატრთან კავშირი მოულოდნელად მატარებელში მგზავრობის დროს დაიწყო. მოგვიანებით მან ყველა ქართულ თეატრში თითქმის ყველა ქართველ რეჟისორთან იმუშავა. ერთადერთი გამონაკლისი თუმანიშვილის თეატრი აღმოჩნდა, სადაც გომარ ციხარულიძეს მუსიკალურად არც ერთი სპექტაკლი არ გაუფორმებია. ყველაზე ხშირად კი როგორც კომპოზიტორს მუშაობა რეჟისორ გოგი ქავთარაძესთან უწევდა. ერთ-ერთი საკონცერტო მოგზაურობა მქონდა მატარებლით მივდივართ მოსკოვში. და იმავე მატარებლით მოსკოვამდე მოდიოდა მარჯანიშვილის თეატრის მსახიობთა ერთი ჯგუფი. მიქონდათ ნაწყვეტები, ისინი მიდიოდნენ ბალტიისპირეთის რომელიღაც რესპუბლიკაში. ჩვენ მივდიოდით ფესტივალზე მარჯანიშვილის თეატრის ჯგუფი ბატონი იაშა ტრიპოლსკი, ქალბატონი ქეთინო კიკნაძე, თენგიზ არჩვაძე, მე და კუკური ლაფერაძე. და ვაგონში რო ხანდახან გავილი გამოვიდა, სიმღერის მოგესმა და გორდელა მიდიოდა გასტროლებზე. მე მგონი მოსკოვში ეს გომარი უფრო იტყვის და ჩავჯექით ახლა ეს ორი, არა ვიცოდით რომ გორდელა კაი ანსამბლი იყო, ახალი ქართული პროფესიულად
მიუდგენა ამ დიდ საქმეს, რასაც ქართული სიმღერა ერქვა და დავზმახაცით, დავმეგობრდით იმ დღიდან და იქ სადღეძორები რაღაცა ერთმანეთს სიტყვასავით მივეცით, რომ მოდი რა მე გავიგე რომ გომარი საკომპოზიციოზე სწავლობდა გარდა იმისა ყველაფერი და ასე დაიწყო ჩვენი მეგობრობა. თბილისიდან რო დავიწყეთ, კარგად გიყვარდეთ ესე. მაშინ გავიცანით ერთმანეთი. გოგისთან ახლოს არ ვიცნობ. შემდეგი მოგზაურობა ნოდარ დუმბაძემ პრემია მიიღო, საკომკავშირის პრემია და იქ უკვე ნოდარი ჩავედი და გზაში უკვე გოგი მიყავდა ყველაფერი, იქ სიცოცხლე ყველაფერი ავანჩავანი ჩვენი გამოსვლის გოგი იყო და ჩამოვედით. ძალიან დავახლოვდით გოგისთან. გოგიმ სადიპლომო სპექტაკლი დაიწყო რუსთაველის თეატრში, ჩვენ მისი უდიდებულესობა. და დაურეკია კონსერვატორიაში, ჩვენ სამდივნოში, თეორიული საკომპოზიტორო განყოფილების სამდივნოში და გორდელადან რომელიმე ბიჭი ხომ არ არის რომ რაღაც ერთ სიმღერა მიდის ჩასული ვიყავი ჩვენს დივანთან ქალბატონი ლელა პაიჭაძესთან აი გამზრდელი იყო ჩვენი წყინვალე ქალი იყო ფაცია პაიჭაძე იყო პერუნთა სასახლეში ქართული ლიტერატურის კაბინეტში ისიც აი იმისი დაიყო ეს ქალბატონი ლელა პაიჭაძე და გომარო ასეო დარეკეს რუსთაველის თეატრიდან გოგი ქავთარაძე ვარ ასეო ავდექი და წავედი ბატონი სერგო თამაშობდა მთავარ როლს და სერგო ზაქარიაძის სიმღერის მასწავლებელი ვარ. შემეშინა, რომ სერგოს უნდა ვასწავლო სიმღერა. დილით რეპეტიცია 10 საათზე იწყება. სიმღერის რეპეტიცია, ვინც კი მღერის სულ 10 საათზე და 11 საათზე ჩვეულებრივად შემდეგ მაგიდასთან ჯერ როგორც არის მივედი 11 უკლია 10 წუთი 10 უკლია 10 წუთი და ბატონი სერგო დამხვდა ადრე მისული შემწყო ცხოვრობდი იქვე ბესიკის ქუჩაზე მეორე არ გინდა დილით ადრე ადგომა სტუდენტი პატარა ახალგაზრდა კაცი დილით ძილი გინდა გამოვიქეცი მეორე დილით თავკუდ მოვედი დამხვდა და ბოლოს მითხრა რომ კიდე რო აი თქვა უკვე 20 წუთი აკლია 10 და ჩამოვედი და ნუ ჩამოხვალ ასე ადრე როგორც მოდიხარ ისე მოდიო მე აქ მოვდივარ იმიტომ რომ მე არ შემიძლია მე რო შენ შემომასწრო ამ ოთახში თავს მოვეკავ როგორ ასწავლიდა სიმღერას ბატონ სერგოს და როგორ სწავლობდა ბატონი სერგო თითოეულ აი ფრაზას მუსიკალურს და როგორ სერიოზულად აი როგორ ჩვენ როგორი ის ყოფილვართ ახალგაზრდები დაუნდობლები უფროსების მიმართ კარგი გაგებით რომ მე თქვა როგორ დამდგმელი და ეს როგორც მუსიკალური ხელმძღვანელი იქ იყო მე ორიგინალური მუსიკა ერთ საოცრებას ჩავავლე ტონის მიცემა მე უკვე აღარ ჭირდებოდა აი რომ ვასწავლე ერთხელ თქვა დელიდელადე უნდა დაეწყო არა თქვა სიმღერა ესეთ აღარც ინსტრუმენტთან იყო მისვლა საჭირო ზუსტად იწყებდა პირველად რა ტონალობაშიც ვასწავლე იმ ტონალობაში იწყებდა სიმღერას საოცარი მონად იყო ყველაფერში დიდი იყო ნიჭიერი ადამიანი ბატონი სერგო კარგი ფეხბურთელის ყოფილა დინამოში უთამაშია კოსმონავტობა რო დაეწყო ალბათ გაგარინზე ადრე გავიდო და კოსმოსში ვიდო ძალიან ნიჭიერი იყო გომარს რო დაუყენოთ სკამი ამღერებს აი უსულო სკამი რო დაუდგათ იმას ამღერებს მოუძებნის მაინც ასე ვთქვათ მის ხმაში ადამიანის მსახიობის ხმაში რაც არ უნდა არა მუსიკალური იყოს რაც არ უნდა ასე ვთქვათ აი განუვითარებელი სმენა თუ ვოკალი ჰქონდეს მაინც მოუძებნის რაღაცას აი მისი ხასიათიდან გამომდინარე როლის ხასიათიდან გამომდინარე პიროვნების თვითონ სპეციფიკიდან გამომდინარე
ინდივიდუალური თვისებებიდან გამომდინარე, მაინც, ასე ვთქვათ, მოახვედრებს იმ აუცილებელ სფეროში, რაც საჭიროა სპექტაკლისთვის და იმ სიმღერისთვის თუ მუსიკისთვის, ვოკალისთვის, რომელიც ამ წუთში არის საჭირო. შორენატყვა წამოიყვანეთ, რათა კოლონტელიძემ არავინ ჩაის იძოს და შურის ძიებას არ გამოუდეს. წამოასხით ირმის მთელი ჩოგი, წამოიღეთ პეტარის ერისთავის მთელი საგანძური. გოგიმ დადგა პირველი დამოუკიდებელი სპექტაკლი რუსთაველის თეატრში ბატონი რეზო თაბუკაშვილის დენბურგის ზარი. ეს იყო შემდეგ ცნობილი არის სვართო საზოგადოებისთვის ჯვარცმული კუნძული, შემდეგ ფილმი. დენბურგის ზარი. დენბურგის ზარი პიესა რომელცა მე გოგიმ აბსოლუტურად მთელი პიესა ზეპირად ვიცოდი. ყველა რეპეტიციაზე ვიჯექი, იმიტომ რომ მუსიკა ორიგინალური მუსიკა ხო დავწერე. იმიტომ რომ მე ბიძამყავს ტექსტელზე დაღუპული და ფაქტიურად მეც ჩავთვალე რომ აი მიმეძღვნა ჩემი ბიძისთვის ეს რაღაც ჩემი პატარა მაშინ ახალგაზრდა ხმაწვილი კაცის ჩაფიქრებული ჩემებური რეკვიემი იყო პიდა ჩემისთვის. ბატონი კოტე მახარაძე იყო მთავარი გმირი. აი მაჯანყების მეთაური ვინც იყო ის იყო ბატონი კოტე თაბაშობდა. და არის ახლა მაგიდასთან ხო არის და კითხვა მაგიდის შემდეგ იქვე მუზეუმი ქვია ზემოთ იქვე გათამაშება სცენების. ავწყდებოდა ხან ერთს, ხან მეორეს და ყველა რეპლიკა ზეპირად ვიცოდი. ყველა ავარდებოდი იმას ვეტყოდი ესე. იმას იქიდან იმას ვეტყოდი და ბატონმა კოტემ შემარქვა მაშინ კალმახა. და კალმახა რეზო თაბუკაშვილი და კოტე მახარაძე უკვე ოჯახ დაოჯახებულ კაცს კალმახა ცოლშვილთანაც რომდიოდი კალმახა. კარგა ხანს მიმიძახოდნენ ეს ორი და ხალხი ნაცნობები გიждდებოდნენ რა კალმახირის რა ქვია სიგა და რა იშხანი. სხვა სპექტაკლებთან ერთად გომარ სიხარულიძე მიმუშავა სპექტაკლზე ვალი, რომლის მუსიკალურ გაფორმებაზეც ბევრს საუბრობდნენ. ჩემი საფლავს შენ გიტოვე ბიჭო. ახედე ხოლმე. ის შენი საფლავიცა ბიჭო. ძალიან საინტერესო იყო ეს ვალი გურაბათიაშვილის ჯერ ეს თვითონ სპექტაკლი იყო ძალიან გამარჯვებული სპექტაკლი, იმიტომ რომ ეს იქცა აი ებრაელი ხალხისა და ქართველი ხალხის აი 1000-სლოვანი საუკუნოვანი ისტორიიდან გამომდინარე იყო. ძალიან ეფექტური სპექტაკლი, ძალიან ამაღელვებელი. ახლა ეს ძალიან ახლა არაფერი არ არის. ახლა ძალიან ბევრი წავიდა გზა გახსნილია, ბრუნდებიან. მაშინ, როდესაც ეს იყო, მიდიოდნენ და ეთქონათ, რომ საქართველოს უკანა გზა არ არსებობდა. წარმოგიდგენიათ, ეს იყო უდიდესი დრამა და უდიდესი ტრაგედია. და დაწერა შესანიშნავი სიმღერა გუჩა კვარაცხელიას ლექსზე. სადაურს ხსტაუსის მიხედვით რეფერენი იყო, სადაურსასაც იყო, აღუხრი. შენგრძისა და ასე შემდეგ, აი ეს იყო
ძალიან კარგი. სპექტაკლს უნდა პიესას უნდა დაეხმაროს დრამატურგის გახსნაში, მუსიკა ცოცხალიო და ძალიან საგონების ძლიერი ძალა აქვს და მუსიკა როცა სრულდება, იმ სიტუაციას ზავზად ხაზი ესმევა და აი კარგი მუსიკა ყოველთვის ამოქაჩავს ხოლმე, ამოსწევს ხოლმე ამა თუ იმ სიტუაციას, ემოციურს და ამში ძალიან კარგად მუშაობს. სოხუმის თეატრში დიდოსტატის მარჯვენაზე მიმიწვია გოგემ. ჯერ ერთი თვენახევარი გაუგნებული დავდიოდი. რა არის ახლა თითქოს რა თეატრის ჩემი კოლეგებიც ეთქვიან თეატრის მუსიკა მეორე ხარისხოვანია კომპოზიტორისთვის რატაცი არაფერი არ არის. ერთ შვენიერ დღეს მაშინ კომპოზიტორთა სახლი შესული არის პოპულარობაში. მაგრამ გადავეცი და მე დავდიოდი და ჩემი ოჯახთან ერთად წავედი. ის მაშინდელმა დირექტორმა ჩემი მოსვლას მოუგო. კალნახელიძე გამი ესეთი პირობები შემიქმნა, რომ მე ესე ოჯახი შენობდა და მეორე ოთახში ვიყავი და ინსტრუმენტს გავდიოდი ერთ კვირაში. აი შიშმა იმდენმა ფიქრავს საჭეს არ ვიჯექი. ერთ კვირაში უცებია. და რო დამირეკეს მე რა ქენებდა? ერთ კვირაში დავწერე. ასეა ძმა ერთ კვირაში კი არ დავწერე და ლოცვილიშვილო მე ერთ კვირაში ის გადავიტა. აღალზე მე ვთქვა. დავიწყებდი ლაპარაკს და ის უკვე მუსიკას უკრავდა რაღაც ესე იგი ხასიათს. ან და რაღაცას თავაზობდა მე ეს სწორია, ესე აბსოლუტურად ძალიან კარგი და მე მიმაჩნია რომ ხო ასეთი არ გაუმერჩევა და არც მას, მაგრამ დიდოსტატის მარჯვენას მუსიკა, ის გუნდები და ცისფერი გაქთვალები ეს არის ძალიან მე მგონი დარჩება ჩვენ დიდარ საგანძურში იმდენად ისეთი სევდიან იმდენ მე თვითონ ვღეროდა ამას და ეს ძალიან ისეთი ჩვენი საჩუქარი იყო ჩვენთვის სოხუმის თეატრისთვის ქუთაისში მე არ ქონდა ეგა და მეორე ვარიანტი რომ გავაკეთე მე გომარმა გავიკეთა მუსიკა რა თქმა უნდა, ყველა სპექტაკლს აქვს თავისი მუსიკალური ნაწილი სპექტაკლის კომპონენტია და აქვს თავისი ხვედრითი წონა. აი, რა ადგილი უკავია მას საერთო გადაწყვეტაში, რა სპექტაკლის საერთო იდეურ ჩანაფიქრში, მხატვრულ ჩანაფიქრში. და ამის მიხედვით მე ასე ვთქვათ, არჩევ კომპოზიტორსაც და ვთქვათ, აძლევ მას დავალებასაც, ხო? და რაც შეეხება გომარს, აი ასე ვთქვათ, რაც არ უნდა თვითონ სპექტაკლის ჩანაფიქრში, რაც არ უნდა ასე ვთქვათ, მცირე იყოს მოცულობით, მნიშვნელობით ეს მუსიკალური მხარე გომარის ასე ვთქვათ ხორჩესხმაში ის მაინც მნიშვნელობას იძენს, იმიტომ რომ თავისთავად ღრმაა და მნიშვნელოვანი. და ზუსტი იმ ჩანაფიქრისთვის, რომელსაც ასე ვთქვათ შენ მას აწმევ.
ქართული თეატრის ცნობილი მსახიობებისთვის სიმღერის ცნობილ მასწავლებელ გომარ სიხარულიძეს ამავე მსახიობებთან ახლო ურთიერთობები თეატრს მიღმაც აკავშირებდა. რუსთაველის თეატრში ერთი სული მქონდა, როდის ვიმუშავებდი ბატონ კარლოსთან, აკანდელიძესთან, ბატონ გიგოლა თალაკვაძესთან, აჯობდა მასთან მუშაობას. ბატონ ეროსისთან, ახლა რა არის? ხანუმა წყინვალე სპექტაკლი ბატონი გიას მუსიკა ყანჩელის. მაგრამ ის აბანოს სცენები რო არის, ჩემი გაკეთებულია ყველაფერი. ეროსი რო აბანოს ის ყველაფერი ის ერთხმიანი თანაც მომცა მაშინ ბატონი დორიანი იყო დირექტორი. ბატონი რობიკო და მომცეს დავალება, იმიტომ რომ ბატონი გია წავიდა დილიჟანში რომ უნდა დაეწერა მუსიკა და მე კიდე ამათთან დავჭიაქ რომ რაღა რამოდენიმე ქალაქური სიმღერა უნდა გადამემუშავებინა და უნდა შემესწავლა ამათვის. აი ეროსისთან იყო ერთი სიამოვნება კიდე მუშაობა. და აი იმ დღის შემდეგ ეს არის 68 წელია თუ არ ვცდები. აი სანამ გარდაიცვლებოდა უდიდესი მეგობრობა გვაკავშირებდა. მე მიყავი წლების განმავლობაში სამუსიკო სკოლის დირექტორი. ხო და სოლოლაკში ჩემი ლევი იყო სოლოლაკში სომხური კონიაკი მომდიოდა და მომდიოდა. ესე იგი თვეში რომ არ მოგაწვილოთ ერთი 20 ბოთლი მიგროვდებოდა. ახლა რა იყო ეს? ესე იგი სამნეო დარგში შემოადგილე ვინც იყო სომეხი. ახლა ყოველთვის მქონდა რა ესეთი დამლაგებლები ყავდა ორი იმათაც რო ჩამოვიდო და მქონდა და აი თამს ვიღებდი ამ ორი სამი კაცისგან ჩემი თანამშრომლებისგან და ეს იცოდა ბატონმა ეროსიმ ეს იცოდა ბატონმა ბადრი კობახიძემ გურამმა საღარაძემ და ახალგაზრდებიდან ქავთარაძემ ხარაბაძემ და კიდე ერთმა ორმა და მაშინ ხელფასები როგორ იყო ავანსი და იყო შემდეგ ხელფასი თვეში ორჯერ იყო ხელფასი რომ ავანს აიღებდნენ მოვიდოდნენ პურმარილი ჩვენი სასმელი წოდენ რომ სასმელი მე მქონდა გამოვაცარიელებდით ამას და წავიდოდით სანამ მეორედ უკვე ხელფასი ავანსიდან ხელფასის დრო იცოდნენ რომ ის შეივსებოდა და მოვიდოდნენ აი უდიდესი კეიფები რეჟისორები ხშირად შენიშნავენ, რომ გომარ სიხარულიძესთან მუშაობა განსაკუთრებით საინტერესოა, რადგან მან ყოველთვის ზუსტად იცის, როგორი მუსიკა სჭირდება ამა თუ იმ სპექტაკლს და იცის ისიც, როგორ აამღეროს სიმღერის ნიჭის არ მქონე მსახიობიც კი. საბოლოოდ მასთან მუშაობისას რეჟისორები იღებენ იმ შედეგს, რომელიც სურთ. მაყურებელი კი ამავე სპექტაკლებიდან მელოდიებს დიდხანს იმახსოვრებს. როდესაც თანამოაზრეები ხართ, იქ არ ხდება ისა. ნუ ყოველ შემთხვევაში მე ასეთი ვარ, რომ მე არ მიყვარს ახლა ზოგი მაგალითად ყვება იმას, რომ როგორი წვალობენ და როგორი იჩხუბეს და მე ისევ შერიგდნენ და მე ასეთი რამე არ მესმის. ახლა შენი რამდენად ახლოს ახალ სწორედ იმიტომ ხარ თანამოაზრე, რომ ნახევარი სიტყვით ესმის. შენი და იმა შენ გესმის მისი. ხანდახან მე შემითავაზებია რაღაცა და გომარის არ მიუღია. და აუხსნია, რომ ეს აპროფესიონალურად არ არის მაგალითად. სწორი, არ იქნება. მუსიკალური გემოვნების თვალსაზრისით. მე დამიჯერებია. ან მას დაუჯერებო, ეს კარგია და ასე შემდეგ. ბევრი უნდა ეხვეწო ჯერ. მე ასე ვთქვა, თუ მოგიწონა და გაგიგოდა თუ შეგეთვისა, ცოტათი ასე ვთქვა, ისეთი ფეთქებადი გრაფიკი აქვს, მაგრამ იმდენად პროფესიონალია და ისე კარგად აკეთებს ყველაფერს, რომ ბევრი დრო არ ჭირდება. უნდა ამიტომ ამ ხარეს ასე ვთქვა, მისონა მოუწესრიგებლობას პატიო. არ იმაში. ზოგი არის არც ასე ვთქვათ პუნქტუალურია და ვერც ვერაფერს აკეთებს და ეს ტრაგედიაა და აქ პირიქით არის. სწორხაზოვანი მოკამათია, რასაც ერთხელ თქვის იმას მიყვება ბოლომდე. არაერთ შემთხვევაში არ უნდა კომპრომისის დაშვება შენთან და ეს ერთი მხრივ საინტერესოა, მეორე მხრივ მას აუტანეს ხდის კამაჩი. კამათი რო და აგერც არა გვაქვს. შეიძლება რაღაცა გირჩიოს ისე საქმიანობაში. ეხლა ჩვენ იურისტები არა ვართ. ხო და შეიძლება რაღაცაში ცდები, მაინც კომპოზიტორები, მუსიკოსები ვარ და შეიძლება იმანიცი და შენ არიცი. უნდა დავგვიდო ყური და აი ესე რაღაცა რჩევა მიგვიღია ჩვენ, ცხადია, მაგრამ
უმალის რჩევია ვაცობდი. ძალიან სასიამოვნოა თუმასთან სამუშაო პროცესი, იმიტომ რომ უცბად იგებს რა გინდა ამ შემთხვევაში შენ რეჟისორს, ხო? და თქვა ყველანაირად მოყვება. აი ჩვენ გქონდა ასეთი სპექტაკლი რეზუმ შუაძის ნოველის მიხედვით უფანდუროდ სამღერი. და იქ მეორე ნაწილში ერთი კაცის ასე ვთქვათ მონოლოგია ეს, რომელსაც გაიარა მთელი ცხოვრება. და ეს დაკავშირებული იყო ვთქვათ ისტორიასთან, ქვეყნის განვითარებასთან. და თითოეულ ეპოქას ჩვენ მოუძებნეთ თავისი სიმღერა, ის ყოფითი რომელიც იყო მაშინ. დაწყებული ასე ვთქვათ ძირს ნიკოლოზ მაღლამუშა აქედან და დამთავრებული ბრეჟნევის მალაია ზემლად, ხო? მალაია ზემლა, სვიშენაია ზემლა ესეც სიმღერაც კი იყო და ყველა ეპოქას თავი და საოცარი სიზუსტით მოუძებნეთ ეს სიმღერები და მუშაობის პროცესი ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ დავუშვათ გომარი რო ერთ სიტყვა და მე რაც მახსოვდა იმას ვეუბნებოდი გომარი თუ ჩვენ მღეროდა ამას არა ეს არა მეორე და აი ეს ცოცხალ ურთიერთობაში აი თითქმის ასე ვთქვათ სიმღერებით შეიქმნა ისტორიული ასე ვთქვათ განვითარება ჩვენი ვთქვათ სახელმწიფოს. თეატრის გარდა გომარ სიხარულიძემ კინოშიც იმუშავა. მისი ყველაზე გახმაურებული ნამუშევარი ჩარირამა აღმოჩნდა გოგი ქავთარაძით მთავარ როლში. ბატონ კოლეასთან ვიმუშავე, ხო, პირველი ფილმი ეს იყო ჩარირამა. გავატანე. მასალა ყველაფერი ჩაწერილი და წავიდა. გადაღებებზე აჭარაში და გურიაში და ერთ დღესაც მირეკავს იქიდან ტელეფონი. სასწრაფოდ გამოგიგზავნის ეხლა ნეჭიბონებს და ერთის ესე ზაურებული დიდებული ცხონებული ზაურბოლ ხაზე იყო პოეტი ამ ჩვენი ფილმის ესეც ჩემი სურვილი იყო და ზაურს დააწერინე ლექსი ის ცნობილი ქორწილის სცენაზე რომ გოგი შემოდის მეჭიბონებთან თიბონზე რომ ღერის სიმღერას და აი მირეკავენ საღამოს და ხვალ საღამოს გამოატანე მატარებელს. წევარ სახში 38 და მეტი მაქვს სიცხე. აი რო თუ დააკვირდებით, აი აწი თუ დააკვირდებით, ახლა არის ხშირად ფილმი. ესე მთელი ის ჩემი ჩანაწერია, ხო მე თვითონ მღერი ვარ, წკრიალა რაკრიკრიკა ხმეთ ესე. მაგრამ ეთყობა ღვთისგანგება იყო ესეც. რომ იქ ცოტა ისეთი ხმა უნდა ქონოდა, ვითომ მოხუცი შემოდის, ვითომ რაღაცა და აი ჩახლეჭილი ისეთი ხმით არ გინდა და იქიდან მეჭებონები ჩამოვიდნენ. ახლა იმავე საღამოს დაურეკე ბატონ ზაურს. ზაურ ასეა. ძამა მე პოეტი ვარ, ის კი არა ვარ რა ქვია. მაგრამ სხვათა შორის თვითონ დამირეკა მე ამის პირველ საათზე და ტელეფონშივე ჩამაწერინა ეს ლექსი. დილით მივედი, ჩავწერა და აი ასეთი რაღაცეები არის. თეატრში ასეთი რამ არ იქნება. მე სულ ყოველთვის როცა მაგას ვახმოვანებდი, სულ ყოველთვის ერთ არ მახსოვს ფილმი ცხრა რომ იცოდე რომ აი როდესაც სინქრონით ხმოვანდება, უნდა იმღერო ბოლომდე, მართლა მთელი ხმით. თორე აი პირს რო აღებ და ვითომ ღერ შენ შეგეშალოს, მაგრამ ეს ძარღვები, სახმოსივები დაგეჭიმოს, რომ მაყურებელი უფრო დაგიჯერებს, რომ ეს შენ ახარ და ცირად ახლა მე და გომარის გქონია ხოლმე საშუალება რომ გომარი დამალულა და მე ორკეს დაუყრავს ხორჭილში ან რაღაცაში და მიმღერია და სულ ზოგს მართლა გონია და მე გამოუყვია თავი და გონიათ რომ შენ მღერიეთ 72 წელი აქ 73 რო გამოვიდა ფილმი სულ რაღაც 4-5 დღის გამოსულია და ისე დაემთხვა რომ მეგობართა ერთი ჯგუფი წავედით ერევანში ფეხბურთს სანახავად. გოგის სტადიონზე თბილისშიც არ ყოფილა.
ისე წავიყვანეთ ერევანში. მოვატყვილეთ, რომ თითქოს წითელ ხიდზე მივდივართ, ფითი უნდა ვჭამოთ და კაბაბი და ესეთი რაღაცები და რომ გავცდით წითელ ხიდს და ყველაფერს მერე თქვა მე ვიცი თქვენ სადაც მიდიხარ და აწია ხელები და სევანამდე არ უნდა გავშერდეთ, იმიტომ რომ სევანზე გვხვდება ძალიან დიდი მასპინძელი შესვლა სევანზე წარმოთელი საქართველოს ამდგარია და მოდის ერევანში რომ ფეხბურთი ნახავს. შევედით რესტორანში. ვინ გიყო, ვინ ხარ, ვის დაკარგი ხარ, გოგი, რას მღერი ხარ შენგენაცვალე და რას მღერი ხარ გოგი და გოგის მეუღლე ახლავს, ერთად ვართ, ხო და დავჯექით, ხო და აგზავნიან აბა ამას და კონიაკები აბა ესა. ცოცხალი ეუბნება. რო შეიშვი ასე, კაცი აგერ არის, თვითონ მღერის შენ და გოგი დადგალდა, ნუ იქნევს ასე და ცოტა რო ზედა სართული გახურდა, ავედი ინსტრუმენტები იყო. ავედი ინსტრუმენტთან და დავცხე და ვიმღერე. კუდა მოძ კაპარონტო. აი, ძალიან ისიც კარგად გამოვიდა. მე სადაც შევდივარ ხოლმე ხანდახან ხალხურმალია, ხალ ვიღაცის იუბილეა უკვე ხო? მე როგორც კი დავინახავს იქ რესტორნის ორკესტრი შევედი. იმაში აუცილებლად დაუკრავა რაიმე მელოდიას შარილამადან. ამით ესე იგი მე თითქოს ესალმებიან და ამავე დროს რაც თავი ამით ესალმებიან ბეგიარი გომარის ხალუძეს. ტრაბახობ ხოლმე. მე ვთხარი გომარის ხალუძე ნომერი პირველი და ნომერი მეორე მე ვარ როგორც მომღერალი კომპოზიტორების შორის. თუ ჩავარდეთ სუფაზე და ქართულ ხალხის სიმღერებს. ქართახურს გურულ ძნელია ცოტა. არის გურული შედარებით აძულები, მაგრამ კრიმანჭული და ისე ძნელია. იმიტომ სამი სხვადასხვა ფუნქცია ძნელია. მაგრამ არის ესეთი საბოდიშო კიდე რაღაც სიმღერა, რომელიც ადვილია შედარებით. ამას ვღერებად იმერულ სიმღერებს რა ვიცი. შეიძლება სვანორიც ესეთი მიდის ხმები პარალელურად. მე მიმაჩნია რომ ფილმებიც, სპექტაკლებიც მართალია ყოველთვის ამას გომარი ძალიან დიდი პროფესიონალიზმით ეკიდება და თქვათ ჟარგონით რო თქვათ ხალტურის ნიშანწყალიც არ არის, მაგრამ მაინც ეს არ არის გომარის თავარი საქმე. გომარის თავარი საქმე არის ის დიდი შემოქმედება, ის დიდი სფერო, რასაც ქართული ფოლკლორი ქვია, რასაც ქართული სიმღერა ქვია და ეს ფილმები, სპექტაკლები ეს არ არის მისი თავარი საქმე, მინდა სწორად გამეკოთ, ხო? ეს ახსოვს ჩვენ დროს ვაკარგებთ ხოლმე ამაში, თუმცა ეს დიდი, ასე ვთქვათ, დიდი სფერო ამის შემოქმედების, მაგრამ ჩემთვის გომარის ხარუძე უმთავრესად არის აი ამ უზარმაზარი სამყაროსი, რასაც ქართული ფოლკლორი ქვია, აი ამის, ასე ვთქვათ, ობეროსტატი. გომარ სიხარულიძე სულხან საბაორბელიანის სახელობის პედაგოგიურ უნივერსიტეტში მუსიკალური კათედრის გამგეა. ამავე უნივერსიტეტში ანსამბლ ქალგულოს ხელმძღვანელობს. იგივე ხდება კულტურის სახელმწიფო უნივერსიტეტშიც. ამბობენ, რომ მასთან მუშაობა სტუდენტებს ძალიან უყვართ, რადგან როგორც პედაგოგი იგი ძალიან ლოიალურია.
ეს ის წიგნია, რომელიც გომარ სიხარულიძემ თავის შვილიშვილს დაუწერა და რომელიც ქართული ხალხური ზღაპრების საფუძველზე გამოგონილ მოთხრობებს შეიცავს. ამბობენ, რომ დედა სიმღერა, ანუ ამღერებული წიგნი, ერთნაირად საინტერესო წასაკითხია არა მხოლოდ პატარებისთვის, არამედ უფროსებისთვისაც კი. ზაფხულში მაშინ 3 წლის იყო თუ 4 წლის მარიამი ჩემი შვილი და ხან მევაძინებ, ხან ესე იგი ხან მეუღლე აძინებ და ჩემი სოფელში როცა მივდივარ და ზღაპარები უნდა მოუყვე ხო ბავშვი დაძინების წინ მოვყევი 1 ზღაპარი 2 10 და მეტი რაზე გამავისდა მეორე წრეზე რო წამოვედი რომ გავიმეორო არაო მაგი ხომ მიყევიო და კაში ახლა მომივიდა აზრად რომ სიმღერებით და დავიწყე ღიღინები ღიღინით ხან ერთ სიმღერა უმღერა ხან მეორე მოეწონა ეს ღიღინი მოეწონა და ვინ იყო ანაგურელი ბიჭიო მითხრა ერთხელ აუ ახლა ამ სიმღერებზე მეკითხება რა ვქნა და დავიწყე მოყოლა ზოგი ტყუილი ზოგი მართალი ახლა რაც მახსოვდა მოვყევი რაც არ მახსოვდა წინწყარო ვინ ესე იგი რა ცანგალა და გოგონა რა ვინ იყო ესე იგი ალიფაშამ რატო გვიღალატა თქვა აი ესეთ რაღაცები და უყვები ამას ყველაფერს უყვები და მოეწონა ახლა მე ამ საუბრებით ისე იძინებდა ყველაფერი შემდეგ წარმოიშვა ერთ დღეს აზრი ერთი მისი იყო რომ ბაბუ დამიწერე და ჩემ მეგობრებსაც უკვე სკოლაშია პირველ კლასში იყო ეს აზრი რომ მოვიდა რომ აი ბაბუ რომ მიყვებოდი ისინი დამიწერე და ჩემ მეგობრებსაც ეს სიტყვა მომეწონა ჩემ მეგობრებსაც მეგობარი უკვე პირველ კლასში და შემეშინა მაგრამ მე ესენი ჩაერთო ნინო გიორგი ნიკუშა